რაღაც სომეხი მოვიტანეს, ეჯარლოცი მოვიტანეს. პინგვინები იყვნენ. არ ვიცი, ბევრი იყვნენ, ვეღარ დავინახე. და კიდე რაღაცა ნეშტები იყო. ხო რაღაც ძვლები. ხო, აი იქ აფარია იმას. იქ არის ერთი სამართი. აი ეს აკლდამაა, აი მოდით ახლა. აი ეს აკლდამაა. სამარხი, ხო? აკლდამაა, საძვალეა. შიგნით არის ძვლები. კი, შიგნით არის ძვლები. ის გადახადეთ. თუ შეიძლება ისეც რომ მოხსნათ, ხო? რომ ნახოთ. ხო, კი. ნახვით ვერ ნახავთ ახლა, ისე არა ჩანს, მაგრამ არის შიგნით. ძვლები, ხო? კი, როგორ არის? აბა, შეიძლება რომ ჩავიდე. ეს გადავიდე. ჩასვლა რა გინდა, საერთიდან გადაიღეთ. რა თქმა უნდა, ჩასვლა. ო, ის სამართია. დავხატე რა ის ზევით დადი. და რამდენი წლის არის, არ ვიცით, ხო? დაახლოებით ვიცით, როგორ არა. და რომელ თარიღით და ეხლა რა ხდება აქ უყურეთ, ესე იგი, აქ არის მოსადმე აი ეს ზედა აი ეს ტაძარი. ეს ტაძარი, ამ ტაძრის ზუსტი აგების თარიღი ჩვენ არ ვიცით. ვიცით დაახლოებით სადღაც 16 საუკუნემდე 17-ს დასაწყისი. აი ეს. აი ამ ტაძრის ქვეშ, ახლა ეს როგორ დაინგრა ალბათ საქმის კურსში. კი, რა თქმა უნდა. აქ გეოლოგიური შურფები დავარტყით ჩვენ. და აღმოჩნდა, რომ ეთი ეს ახალი რა. აღმოჩნდა, რომ 5 მეტროს ქვევით ყველანაირ წყალი. ეს არის აქ დავარტყით ერთი შურფი, ერთი გარეთ და ერთი გარეთ. და აი აქ ჩაიხედეთ და დაინახავთ მაგას. აქ რა? გეოლოგიური შურფია აქ. ჩაიხედეთ. აი და ამაზე იდგა ის გუნდი. ესე იგი, აი ამ წყალმა, რაც გრუნტში, ესე იგი, აქ წყალია. აი ამ ტაძარს საძირკველი გამოუხარა. და რომ არა ეს წყალი, ეს ისეთი ნაგებია. მეტრონახევრიანი კედლებია. და როდესაც დაშლა გახდა საჭირო ამის აგურაგურა არ იშლება. და პნევმატიური ჩაქუჩით არის სულა ეს მოჭრილი. ისეთი მაგარი ნაგებია, მაგრამ აი ძირი რო გამოუთხარა წყალმა, უყურეთ, ხედავ, სად გადაწყდა საძირკველი. ერთი საძირკველი იქ გადაწყდა და იქითა საძირკველი კიდე იქიდან თუ მიუდგები დაინახავთ, აი იქაც არის, ესე იგი 4 მეტროა საძირკველი, 4 მეტროს სულ ესე ნაპრალია რა. და ის ქვები საიდან გეტყვი ყველა. მოვიდა? ეხლა მეორე გადაწყდა აიქა. შეხედეთ? და ასეთივე იქ არის ესე იგი. და აი ეს ეკლესია მოისადენე აი ესე გადაწყდა. და ამ შენობებსაც ხედავთ ალბათ როგორ არის. და იქიდან რომ მოხვიდეთ გვერდიდან, თვითონ დაინახავთ როგორ არის დაწოლილი ეს შენობები. და ბუნებრივია ეხლა ამისთანა ზორას ვერ გაუძლო და
გუმბათებს ეს ეხლა ეს რო გადაწყდება ქვეშ ამ ცირეთ ზემოდან უკვე დიდი ის არის და ჩამოიშალა და ჩამოვა. ეხლა ვინაიდან ესეთი სიტუაცია მივიღეთ ჩვენა და ეს მე გაიტანეს ეს უამრავი ის იყო აი გადავხვით დარჩა ვერ გაიტანეს ესეთი ადგილია იქ აი ესე იყო ეს მთელი ეზო და მთელი ეს კი ეს გადაღებული ხო და ვინაიდან ეხლა განთავისუფლდა გარკვეულად აი სადამე გადაწყდა რომ არქეოლოგიურადაც გეოლოგიურადაც შეგვესწავლა რამდენად შეიძლება აქ რაიმე შენობის აგება. როგორც ჩანს, ამ სიმძიმე შენობას ეს გრუნტი ვერ უძლებს. თუ რაიმე აშენდება აქ, უნდა აშენდეს უფრო პატარა გასაგებია, რომ 5 მეტროს ქვეშ მთლიანად წყალი. და შესაბამისად არქეოლოგიური გათხრები რომ დაგვეთარიღებინა ეს შენობა და აღმოჩნდა რომ აი ამ შენობის ქვეშ მესადამე არის ამაზე უფრო ადრინდელი ნაეკლესიარი. მაგრამ რით არის ეს რომ ყოფილიყო აქ ეკლესია, შეიძლება რაღაც სახლი ყოფილიყო და ამას ვიცოდეთ რომ რაღაცა ეკლესია ყოფილიყო. ეთყობა რომ ეკლესია, აი ერთი კედელი იქ არის, მეორე კედელი იქ არის. და ეს შუა ბურჯებია მესადამე. აი ესე იგი ამის წყობაში იგი ხდება ეკლესია და ეს გაიწმინდება საბურავს. და კიდე ერთი შეკითხვა, წარწერებით ხო არ გამოვიდა, იმიტომ რომ სომხური ტრადიციით არის 14 ქვა ფუნდამენტში. 14 ქვა ეს ქვა არის აგებული დიდი ქვები. აი ფუნდამენტში. სომხური, იმიტომ ყველა ეკლესიას ეგეთი რაღაც აქვს, ფუნდამენტში არის 14 ქვა. აი პერიმეტრით, ესე იგი 12 მოციქულის სახელით არის. ჯერ არაფერი მაგის გავსი არ გამოჩენილა. და ამიტომ არის საჭირო რომ ეს სამარხი რომელიც სამინისტროდან სასონხეთიდან მოაგზავნა კაცი რომ მე მგონი ჩამოვიდა ერთი კაცი როგორც ჩვენ ვიცით. იმუშავებს და იმას თვითონ დაინახავს რა ხდება რა. უკაცრავად აი სამარხი რომელიც თარიღით არ დატირებული აი ის იქ დრო კედავთ ხო? თუ ესა? არა იქით. ეხლა ეგ სამარხი არის აი ამ ეკლესიის ძველი ეკლესიის. ვინაიდან აი ხედავთ ის კედელი ეს ბურჯებიც ხედავთ შელესილია გარკვეულ საფეხურამდე. მერე აღარ არის შელესილობა. შელესილობა არის მაჩვენებელი რომ ის იყო მიწის ზევით მაშინ და რაც არ არის შელესილი ის უკვე მიწის ქვევით. და ასე დაბალ სიმაღლეზეა ჩამოყალიბდა. ხო, რასაკვირველია. მადრე ხო რა. აი შელესილობის რო თავდება ზუსტად იმ დონეზე არის ეს იატაკი მოგებული. და ამ იატაკის ქვეშ არის ეგ სამარხი. ხო, გამოდის რომ ესე ძალიან მაღლა იყო, ხო? ესე იგი არა. ხო, შედარებით იმასთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ იატაკის ქვეშ ნიშნავს რომ ეს არის იმის და არა ამისი. ამის რო იყოს, მაშინ ეს იატაკი აყრილი იქნება. რო ჩათხარებს. ამდენად ეს უფრო გველია.